გირჩი იშლება, როგორც ზურა ჯაფარიძემ გუნდის შიდა ჯგუფში დაწერა, ის იაგო ხვიჩიასთან, ვახო მეგრელიშვილთან და სანდრო რაქუიაშვილთან ერთად გირჩის კეთებას აღარ აპირებს. ამ პოსტს დიდი გაუგებრობა მოჰყვა, მათ შორის ჩამოთვლილ ლიდერებს შორის, მათაც ვერ გაიგეს ჯაფარიძე მიდის პარტიიდან თუ სხვებს უშვებს. Მაკუნა აბულაძე განაგრძობს თემაზე საუბარს. მაკუნა, ხომ არ გამოჩენილა ზურა ჯაფარიძე და რას ამბობენ გირჩის სხვა წევრები? Tamta Zurab Japaridze am dromde mediastan ar gamochnila, tumtsa gamochna misi presamsakhuris tsarmomadgeneli, romomats ganatskhada rom Japaridze am etapze damatebiti ganmartababis gaketabiskan taws sheikavebs. Tavad partiis liderma ki dilit partiis dakhuru jgubshi sotsialur kselshi gavrtsala ganskhadeba imis shesakhep rom is agar apirebs dgheidan girchis ketebas danarchen liderebtan ertad. Akhlam tavari kitkva aris tu ra tsinapiroba unda qopili ისეთი, რომელმაც ზურაბ ჯაფარიძეს მსგავსი რადიკალური გადაწყვეტილება მიაღებინა, თუმცა ამ კითხვაზე პასუხის გაცემა უჭირს ჯაფარიძის ადრესატებსაც, დანარჩენ ლიდერებს, რომლებიც გირჩის ოფისში იმყოფებიან. ისინი გარკვეულ ვერსიებზე საუბრობენ და ჩვენ თუ ამ ვერსიებს დავეყრდნობით, შეგვიძლია რამდენიმე გამოვყოთ, თუ რის გამო შეიძლებოდა მიიღო ჯაფარიძეს ეს გადაწყვეტილება. ერთ-ერთ ვერსიად სახელდება პირადი უთანხმოება პარტიაში, კონკრეტულად მაგალითად ვახო მეგრელიშვილთან, რომელსაც ჩვენ დაგვიდასტურა, რომ თითქმის ერთი წლის განმავლობაში ისინი ზურაბ ჯაფარიძე და ის ერთმანეთს არც კი ესაუბრებიან. თუმცა იყო თუ არა ეს ნამდვილად ამ გადაწყვეტილების მიზეზი, ეს უცნობია. ერთ-ერთი ვერსია და ერთ-ერთი კითხვა ბუნებრივია ჩვენ დავსვით, ხომ არ იყო მიმდინარე პოლიტიკური პროცესები ამ განხეთქილების მიზეზი, მაგალითად პარტიის საკანონმდებლო ორგანოში შესვლა არ შესვლის საკითხი. თუმცა ამაზე მივიღეთ მკაფიო პასუხი გირჩის ლიდერებისგან, რომ პოლიტიკურ პროცესების ნაწილში აზრთა სხვადასხვაობა არ ყოფილა. გირჩი ისევ რჩება იმ პოზიციაზე, რომ პარლამენტში არ უნდა შევიდნენ. მაგალითად სანდრო რაქუიაშვილმა განაცხადა, რომ ის ვერც კი დაუშვებს იმას, რომ ჯაფარიძემ აზრი ამ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით შეიცვალა. ასევე იგივე სანდრო რაქუიაშვილმა ჩვენ გვითხრა, რომ მაგალითად ერთ-ერთი წინაპირობა შეიძლება განიხილონ რამდენიმე დღის წინ ზურაბ ჯაფარიძის მიერ მობილურის შიდა ჩატში გამოგზავნილი ერთგვარი მოთხოვნა, სადაც ის შიდა პარტიულ ცენზურაზე საუბრობდა, რომ პარტიის წევრებს გარკვეულ საკითხებზე არ ესაუბრათ. თუმცა იგივე ლიდერების განმარტებით მათ ეს მოთხოვნა არასერიოზულად მიიღეს, ვინაიდან მათი თქმით გირჩის იდეას ეს მოთხოვნა ეწინააღმდეგებოდა. რაც შეეხება იაგო ხვიჩიას, ის ამბობს, რომ ზურაბ ჯაფარიძე მისი მეგობარია. მისი მეგობარი იყო გუშინ და დღემდე ასე გრძელდება, თუმცა ისიც სხვების მსგავსად ელოდება თავად ჯაფარიძისგან კონკრეტული მიზეზების და განმარტებების მოსმენა. და კიდევ ერთი საკითხი, რომელიც ძალიან საინტერესოა, ვის რჩება პარტია გირჩი, ვინ მიდის და ვინ დარჩება. ლიდერები, რომლებიც ახლა პარტიის ოფისში არიან, ამბობენ, რომ ისინი არსად წასვლას არ აპირებენ და ამბობენ იმასაც, რომ ვერ წარმოუდგენი ტრამპ პარტია ზურაბ ჯაფარიძემაც დატოვოს. თუმცა ახლა ნამდვილად არის საინტერესო, როგორ გაგრძელდება პროცესები და რა განმარტებებს გააკეთებს თავად ჯაფარიძე, რომელიც ამ დრომდე კომუნიკაციაში არც მედიასთან არის და არც მის ყოფილ თუ ჯერჯერობით მოქმედ თანაგუნდელებთან. დილით გავიღვიძე დამხვდა ეს პოსტი და ნუ რაღაცა დაჟესეთ სისულელე მწერე ანძაზე და ჯაფარას ბოდის ვუხდი Facebook-ზე. ჯუბთან დაკავშირებით მეტი ფიზიკურად არაფერი არ ვიცი და მეც მაინტერესებს თქვენ ერთად გავარკვიოს სინამდვილეში. წინაპირობა ქონდა რამე ამ გადაწყვეტილებას? გააჩნია რა სიძახი წინაპირობას, ხა ვახო და ჯაფარა ერთმანეთთან რომ იდეალურად არ იყვნენ, ეს გუშინ არ წარმოშობილა ეს ამბავი. და ჯაფარა? მე და ჯაფარა გუშინ წინ ჩემი გაგებით მეგობრები ვიყავით, გუშინ საერთოდ არ მინახავს. შესაბამისად დღეს ერთადერთი რაც მოხდა, მე დავწერე მას ერთი სისულელე პოსტი, ნუ გაბრაზებულმა დილით ესო დამხვდა. მეტი არ ფიქრობ. ვერავის ვერ მეტყვი, რომ ზურა ჯაფარიძე უნდა წავიდეს ან წავა პარტი გირჩიდან, ისე როგორც შეიძლება წახვიდეთ. არა, რა სისულელეა, მე აქ ვცხოვრობ. უგრუბლო ცაზე მეხი გავარ და რა თქმა უნდა ასე არისო, მაგრამ ჩვენი ესე ვთქვათ ურთიერთობის პრობლემები არასოდეს არ უკავშირდებოდა გირჩის რაღაც პოზიციონირებას და პირველად გამოვიდა შესაბამისად. ეხლა ძალიან ბევრი კითხვა არსებობს, ამ კითხვებს პასუხი უნდა გაეცეს, რაც შეიძლება ჩქარა, რომ ჩვენი ამორჩეველის დაწყნარდეს, მაგრამ რაც თავია მინდა გითხრათ, რომ ქვეყანაში მიდის ძალიან სერიოზული პოლიტიკური პროცესი, პოლიტიკური კრიზისი, გვაქვს ეკონომიკური კრიზისი და
ძალიან სამწუხაროა, რომ ამ პროცესში ჩართული ჯგუფიდან ჯგუფში ესეთი რამე ხდება, რასაც ავტომატურად გადააქვს ყურადღება ნაკლებად მნიშვნელოვან საკითხზე. ამ შემთხვევაში გირჩი ნაკლებად მნიშვნელოვანი საკითხია და აუცილებლად საჭიროებს სწრაფ გარკვევას მათ შორის ჩვენ შორის. ბოლო რაღაცნაირი წვეთივით იყო ის სკანდალური მასავით ამბავივით, რომელიც შეეხებოდა იაგოს განცხადებას და თქვათ იქ აზრთა სხვადასხვაობას თავად გირჩის წევრებს შორის. ანუ იყო შიდა პრობლემა იყო, მაგრამ ვერასოდეს ვერ წარმოვიდგენდით, რომ მსგავსი შიდა პრობლემა შეეძლო გამოეწვია ასეთი გადაწყვეტილება. დღეს ზურა მიდის ელჩთან. ანუ ჩვენი სახელით და ზუსტად ეგ გასარკვევი გვაქვს რამოდენიმე საათში, რომ მოვა გვეტყვის თუ არა რა უთხრა ელჩმა. გუშინ საავოს მაგალითისთვის ოპოზიციურ პარტიებთან ერთად, როცა სჯელობდით, ვინ იქნება შესაძლო მოლაპარაკებაში რომელიმე პარტიისგან წარმომადგენელი, ვახო მეგრეშმა დაწერო, რომ იქნება ზურა. ანუ ჩვენი მხრიდან არაფერი არ იყო გაკეთებული იმისთვის, რომ რაღაც დაგვეშალა პარტია, ან პირიქით ჩვენ იმ მომენტშიცაც მივიშნებთ, რომ ზურა მათ შორის ჩვენი სახელი შეიძლება ელაპარაკოს, ჩვენს ერთიანი პოზიცია გვაქვს და დილას ეს პოსტი ჩვენს როგორც თქვენ ისე წავიკითხეთ და ამიტომ მეც არ ვიცი რა არის მიზეზები. ჩვენ ასევე ვესაუბრეთ პარტია გირჩის ბორდის წევრს გოგა ხაჩიძეს, რომელმაც ჩვენთან სატელეფონო საუბარში განაცხადა, რომ ის დამატებით დეტალებზე ჯერჯერობით არის საუბრებს და დაელოდება ზურაბ ჯაფარიძესთან კონსულტაციას, თუმცა გვითხრა, რომ ის ჯაფარიძის გადაწყვეტილების პათოს იზიარებს და შესაძლოა მას გარკვეული ინფორმაციაც აქვს, თუმცა მისი თქმით ჯერ ნაადრევია ამაზე საუბარი. საინტერესო იყო ასევე მისი პასუხი ჩვენს კითხვაზე. ჯაფარიძე ხომ არ მიდის გირჩიდან, ვინაიდან მის მიერ გავრცელებული განცხადება ამის აღქმის საშუალებას ნამდვილად იძლევა, თუმცა მან გვიპასუხა, რომ ზურაბ ჯაფარიძე არსად არ მიდის და თუ ისწავა, ვინ უნდა დარჩეს მაშინ გირჩში, იაგო ხვიჩია და ვახო მეგრელიშვილი. ჩვენ შეგვიძლია ეს სატელეფონო ჩანაწერი მოვისმინოთ. გირჩიდან მიდის ზურა და მირჩი. გირჩი ვინ არის? თქვი პარტიიდან მიდის. არ უთხრავს ეს ტყუილია. ტყუილია, რა აბსურდია თქვით. როგორ შეიძლება გირჩიდან დაფარა წავიდეს და ვინ დარჩება იქ? ხვიჩია და მეგრელიშვილი? ექსას ტყუილია რა. პარტია გირჩის ოფისში ამ დრომდე რჩებიან ლიდერები, ისინი ელოდებიან ზურაბ ჯაფარიძეს. მათი თქმით, მათ არაერთი კომუნიკაციის მცდელობა ჰქონდათ ჯაფარიძესთან გუშინდელი დღის შემდეგ, თუმცა თავად ჯაფარიძემ ამის ეს კომუნიკაცია არის სურვა. ასევე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჯერჯერობით ყოველ შემთხვევისთვის ზურაბ ჯაფარიძე უნდა იყოს პარტია გირჩის სახელით წარმოდგენილი, როგორც გვეუბნებიან ფასილიტატორ ელჩებთან შეხვედრაზე და ალბათ დამატებითი დეტალები მას შემდეგ გაირკვევა, რაც ჯაფარიძე მედიასთან გამოჩნდება, ან გამოჩნდება პარტია გირჩის ოფისში. მანამდე კი ჩვენ მხოლოდ შეგვიძლია ვთქვათ ის, რაც მაყურებელმა აქამდეც მოისმინა, რომ პარტია გირჩში ნამდვილად არის უთანხმოება და ჯერ ერთმანეთშიც ვერ გაურკვევიათ, ვინ მიდის და ვინ რჩება. მადლობა.